სინოპტიკოსების პროგნოზით, კახეთში 28 აპრილამდე ითოვებს, გაძლიერდება ყინვა და ტემპერატურა შესაძლებელი არის ღამით -18 გრადუსამდეც დაეცეს. მეტეოროლოგები გამოდარებას 4 მარტიდან პროგნოზირებენ. კახეთში 25, 26 და 27-ის დღის პირველ ნახევარში ითოვებს. თოვლი მოსალოდნელია კვლავ, სუსტი თოვასთან ერთად გამოდარებაც არის მოსალოდნელი. 27-28-ში მოსალოდნელია ღამის საათებში ყინვის კიდევ უფრო მეტად მომატება. ამ საღამოს 25 და 26-ში იმდენად არა, უფრო მეტად 27-28-ში და აგრეთვე 2-ში და 3-ში. დღის ტემპერატურა მოიმატებს დაახლოებით უფრო 28-დან 0 +5 გრადუსი შეიძლება იყოს. გურჯაანის სათნოების სახლის ბიუჯეტი 840,000 ლარამდე გაიზარდა და ყოველდღიურად ქალაქსა და მუნიციპალიტეტის სოფლებში 400 ბენეფიციარი სარგებლობს უფასო კვებით. არიან მომლოდინეებიც, რომელთაც სურთ პროგრამაში ჩართვა. დეტალურ ინფორმაციას მოქალაქეთა.